მამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათეშინა, წმინდა იყავ სახელი შენი, მოვედინ, სუფევა შენი, იყავ ნება შენი, ვითარცა ცათეშინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა, პური ჩვენი არსობისა, მომეც ჩვენ დღეს, და მომიტევენ ჩვენ, თანანადებნი ჩვენი, ვითარცა ჩვენ მეუტევებთ, თანამდებთა მათ ჩვენთა, და ნუ შემიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსენ ჩვენ ბოროტისაგან. ამინ. ნეტარ არიან ყოველთა, რომელთა ეშინი სუფლისა, და რომელნი ვლენან გზათა მისდა, ნაშრომი ნაყოფთა შენთა ისჭამო შენ, ნეტარ იყო და კეთილი გეყო შენ, ძოლი შენი ვითარცა ვენახი, ხსმოი კიდეთა სახლისა შენისათა, შვილნი შენი ვითარცა ახალ ნერგის ეთის ხელისანი, გარემო ისტაბლისა შენისა, აჰა, ესერა, ესრეთ იკურთხოს კაცი, რომელსა ეშინოდის უფლისა, გაკურთხო შენ უფალმა სიონით, და იხილო შენ კეთილი იერუსალიმისაი, ყოველთა დღეთა ცხოვრებისა შენისათა, და იხილნენ შენ შვილნი შვილთა შენთანი, მშვიდობა ისრაელსა ზედა, დიდება მამასა და ძესა, და წმინდესა სულსაც და მარადის, და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და. კანონად სარწმუნოებისა და ხატად სიმშვიდისა და მოძღვრად მარხვისა კოშენ ქრისტემან საწყნსოსა შენისათვის ჭეშმარიტებით. ამისთვის წამოიგე სიმდაბლითა სიმაღლე და სიგლახაკითა სიმდიდრე, წმინდაო დიდო ღმდალმთავარო ნიკოლოზ, ევედრე ქრისტესა ღმერთსა შეწყალებად სულთა ჩვენთათვის. ამინ. აცხონენ უფალო, ერი შენი და აკურთხე სამკვიდრებელი შენი, ძლევა ჯვარითა ბარბაროს და ზედა, ღვთივდაცულ საერსა ჩვენსა, მოანიჭე და საფარველსა ქვეშემისა დაიცევ, რათა ვიტყოდეთ უფალო, დიდება შენ და.